ქრისტემ დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, გაგახაროთ. ადამიანი, რომელიც ეცდება, რომ მადლი მოიხვეჭოს, როგორც წმინდა სერაფიმე გვასწავლის. ადამიანი, რომელიც ეცდება, რომ ცხოვრების საზრისად, ქრისტიანული ცხოვრების საზრისად სწორედ ეს გაიხადოს, რომ მადლი პიროვნულად მადლი მოიხვეჭოს და ამით მისი განხრთობა დაიწყოს, ძაღმერთს უერთგულოს, ქრისტეს მიბაძოსა და მიემსგავსოს, აღმოაჩენს, რომ ის ერთ ჩაკეტილ სივრცეში იმყოფება და უჟანგბადობისაგან, უხაერობისაგან სუნთქვა უჭირს. მადლის მოხვეჭა აი ამ ადამიანის მადლის მოხვეჭა სწორედ აი ესეთი ადამიანის მდგომარეობას გავს, როდესაც ადამიანი ცდილობს დახურულ ოთახში იმყოფება, რა ძალიან დიდი ხანია სუფთა ჰაერი ჩაისუნთქოს და არ არის რა იქ სუფთა ჰაერი იხჩობა, იგულდება და სიკვდილის პირას არის. მაგრამ ადამიანი არ ეპოვება, სუნთქავს და მიუხედავად ამისა იგი მაინც იხჩობა, იგულდება და მაინც სუნთქავს იმედად. და ეს იმედი არის უფლისხელი, რომელიც ამ ჩაბნელებულ, ამ ნესტიან, ბნელ, უჰაერო, თითქმის რომ აღარ არის ჟანგბადი ესეთ ოთახში სარკმელს გამოუღებს. ჩვენ ქრისტიანები მესა მგონია, რომ აი ამ ყოფაში მყოფ ადამიანებს გავართ, თუ ჩვენ ვცდილობთ, რომ მადლი მოვიხვეჭოთ, თუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ღმერთთან ურთიერთობა გქონდეს სულისმიერი, გულისმიერი და ვძნობთ როგორ ვიხრჩობით და ვიგუდებით და აი როგორი სარკმლის გამოღებაა, როცა წირვაზე მოვდივართ და უფლის უწმინდეს ხორცსა და სისხლს ვეზიარებით. ამიტომაც არის, როდესაც ადამიანს არ აქვს მოთხოვნილება ხშირი ზიარებისა, მე შინაგანად მას ქრისტიანად ვერ ვთვლი. ჯერჯერობით. სოფხედველობრივად რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ქრისტიანი, მაგრამ ცხოვრების წესით ვერ, იმიტომ რომ ის არ იგუდება ამას სოფლის მყრალი ჰაერისაგან, უჟანგბადობისაგან. არ იგუდება, არ აწუხებს, მშვენივრად გრძნობს თავს და ეგუება. მაგრამ როცა ადამიანი მართლა მოინდომებს ქრისტეს უერთგულოს, მართლა მოინდომებს, რომ ის ღვთაებრივი ჰაერი ჩაისუნთქოს, რომელსაც სულიწმინდის მადლი ქვია და ეცდება მთელი არსებით ისწრაფის უკვე წირვისა და ხშირი ზიარებისაკენ. იმიტომ რომ ეს არის სარკმელი, რომელიც ჩვენ სასიცოცხლო მადლს, სასიცოცხლო ჰაერს და ჟანგბადს გვაწვდის. და თუ ჩვენ ამას ჩვენ თავზე გამოვსდით და გავიგებთ, როგორ შეგვებრალებიან ის ადამიანები, რომლებიც ან საერთოდ ეკლესიის მიღმა არიან, ან ის ადამიანები უფრო მეტად, ვინც ნომინალურად მორწმუნენი არიან და ეკლესიაში და ამას უფლის სულით ტკბებიან და არა აქვთ განცდა იმისა, რომ იხჩობიან, იგუდებიან და არა აქვთ განცდა იმისა, თუ როგორ ჭირდებათ ღვთაებრივი მადლი. ესეთი ადამიანები რო გვახსენდება, შეიძლება უბრალოდ ვიტიროთ მათი საშინელი მდგომარეობისა გამო. ყველა შეიწყალოს უფალმა. ხოლო ჩვენ, თუ ჩვენ განგვიცდია აი ამგვარი რამ, თუ როგორ ითხოვს მთელი ჩვენი არსება, როგორ ითხოვს ჩვენში ღვთის ხატობა და მსგავსება, როგორ ითხოვს უფლისაგან მონაბერ ჰაერს და გახსნილ სარკმელს მარადისობით, საიდანაც მარადისობიდან შემომავალი მადლი მოვბერავს ჩვენს გულზე და გულში და სულში, რომელსაც წმინდა ზიარება ქვია, თუ ჩვენ ამგვარი რამ ერთხელ მაინც განგვიცდია, უფალს ვთხოვოთ, რომ ეს განცდა მუდამ ჩვენთან ამყოფოს, რომ ვეცადოთ, რომ მუდამ და მუდამ უფლის ერთგულებით ვიცხოვროთ, ღვთის მადლით აღსებულიყავით და აქვე განგვეცადოს მერვე დღის ბედნიერება. ამინ.